ინციდენტით დასრულდა ტელეკომპანია Real TV-ს მოულოდნელი სტუმრობა ზესტაფონის რაიონის სოფელ კვალიჩში, სადაც ბიძინა ივანიშვილის მიმდევრები მეცხრე არხზე ოლიგარქის სატელევიზიო ჩართვისთვის საგანგებოდ შეკრიბეს. ინციდენტის მიზეზი ერთ-ერთი აქტივისტის მიერ Real TV-ს ჟურნალისტისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფა გახდა, რასაც თორნიკე კოშკაძის მდგომარეობიდან გამოსვლა მოჰყვა. ამის შემდეგ კი მეოცნებეები Real TV-ს ჟურნალისტს ფიზიკურად ჯგუფურად გაუსწორდნენ. ეს არ გჭირ. ისეთ კითხვა, ოღონდ თქვენი კამერები გამოცეთ. ანუ რაღაცა უნდა გითხრა რა, რაღაცა ჩაწერა მინდა. რადი ბიჭო, რა. შენ ბიჭო, იქ ხო არა ხელი არ და რა?